არჩევნებამდე რამდენიმე ხნით ადრე, ერთ-ერთ გამოსვლაში ბიძინა ივანიშვილმა ნიურნბერგის პროცესი ახსენა. ეს ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ 2008 წლის აგვისტოს ომი არ ყოფილა არც ქართველი და არც ოსი ხალხის სურვილი. ამიტომ, როდესაც ძმათა შორის სისხლიანი კონფლიქტის დამკვეთებს ვამხელთ, ხოლო შემსრულებლებს ამ უმძიმეს დანაშაულზე სამართლებრივად ვაგებინეთ პასუხს, აუცილებლად დადგება დღის ეს რიგში ურთიერთობების აღდგენის საკითხი. პირობას გადლებთ, რომ ქართული ნიურნბერგის პროცესი ძალიან მალე ჩატარდება, რაც აუცილებლად გახდება ჩვენი შერიგების წინაპირობა. ამ პროცესის არსი იმდენად სასამართლო დარბაზში გაჟღერებული ბრალდებები ან განაჩენები არ იყო, რამდენადაც საბრალდებო სკამზე მსხდომი ადამიანების საკუთარ დანაშაულში დარწმუნება. მათ უნდა სწოდნოდათ, ის რაც გააკეთეს, ქვეყნის მსახურება, პატრიოტიზმი ან მოვალეობის შესრულება კი არ იყო, არამედ სასტიკი დანაშაული. დიახ, არავის სურს ისტორიაში დამნაშავედ შევიდეს, ამიტომაც დაჯერება არც მათ სურდათ. ნაციონალებიც დღემდე მიიჩნევენ, რომ მხოლოდ პროგრესს და ნათელ იდეებს ემსახურებიან. თავად სწამთ და სურთ, რომ ჩვენც დავიჯეროთ. ნიურნბერგს სხვა დატვირთვაც ჰქონდა. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ დამნაშავე პირები არ დაუსჯიათ და მეორე მსოფლიო ომი მალევე დაიწყო. ამიტომაც მნიშვნელოვანია ყველამ დაინახოს, რამდენად მძიმე შეიძლება იყოს სასჯელი. 2024 წლის არჩევნებით ჩვენ ფაქტობრივად ვაგრძელებთ იმას, რაც 2012 წელს მხოლოდ იწყებოდა. გასაგებია, რომ ეს ყველასთვის სამართლიანი პროცესი მხოლოდ ნაციონალებისთვის არის უსამართლოც, მიუღებელიც და გაუგებარიც. არავის სურს დანაშაულისა და სისასტიკის აღიარება. მე ვარ ქართული სახელმწიფოს დამფუძნებელი. 26 ოქტომბერს გავათავისუფლებ საქართველოსაც ამ მოღალატური რეჟიმისგან, გავათავისუფლებ მიხეილ სააკაშვილს და სხვა პოლიტპატიმრებს. არადა როდესაც 2012 წლის არჩევნები დასრულდა, ხალხი დარწმუნებული იყო, რომ ნაციონალური საქართველო აღარ იარსებებდა, რომ შეუძლებელი იყო იქ უკან დაბრუნება. იმ ადამიანების ნდობა, რომლებმაც ერთხელ უკვე გაანადგურეს მათი ოჯახები, კარიერა, მომავალი, მათი მეზობელი, ნათესავი თუ მეგობარი, ვიღაცას კერძო საკუთრება წაართვეს, ვიღაცა სიცოცხლეს გამოასალმეს. ყველაფერი გაქრა, მორალი, ეთიკა, კანონები, ყველაფერი დაინგრა. დარჩა მხოლოდ სისასტიკე, ძალადობა და სისხლი. ეს იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის ფონი. და ეს იყო სახელმწიფო პოლიტიკა. სახელმწიფო იყო კრიმინალური. ბევრი რამე, რაც ჩვენს თვალწინ ხდებოდა, უკვე ვიცოდით. თითქოს უარესი რა შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ როცა ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, ჩვენ ვნახეთ ის, რაც მანამდე მხოლოდ გვესმოდა. წამება ციხეებში, პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, მოსმენები და დასმენები. ჩვენ ვნახეთ, როგორი სიამოვნებითა და სიძულვილით ჩადიოდნენ ისინი დანაშაულს. ახლა სურთ დავარცხნილი იმიჯი შეიქმნან. ვითომ რეფორმებისთვის იბრძვიან, ვითომ დემოკრატები არიან, ვითომ ადამიანის უფლებებს უფრთხილდებიან, ვითომ პატრიოტული გრძნობები აქვთ და ხალხს ემსახურებიან. უნდათ რომ არ გვახსოვდეს წარსული, არ ვიცოდეთ ისტორია, უკან ჩვენი ფეხითა და არჩევანით დაუბრუნდეთ. ნუ იხსენებთ ცუდ ისტორიებს, ეს ხალხზე ცუდად მოქმედებს, ოგვეუბნებიან. მაგრამ არჩევნების დღე ჩვენ უკვე გვიქმნის განწყობას. გვახსოვს, როგორი განცდებითა და ემოციებით მივდიოდით საარჩევნო ყუთთან. 2008 წელს მაგალითად, იანვარში ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები იყო, მაისში საპარლამენტო, 2007 წლის ნოემბრის აქციების უმოწყალოდ დარბევისა და იმედის ხმის ჩახშობის შემდეგ სააკაშვილი ისევ პრეზიდენტი გახდა. ნაციონალურმა მოძრაობამ კი ისევ საკონსტიტუციო უმრავლესობა მოიპოვა. ჩვენ ყველა გამოცდას ვუაბარებთ ფრიადზე. თუმცა ეს არ იყო არჩევნები, ეს იყო ბრძოლა გადარჩენისთვის. ქვეყანა და მისი მოქალაქეები ეგზისტენციალური საფრთხის ქვეშ იყვნენ და არჩევნებში მონაწილეობის მოტივაციაც ამ საფრთხეებისგან თავის დაცვა და კონკრეტული რისკების გაუვნებელყოფა იყო. სპეცოპერაციის ბრძანება მინდა. ბრძანებაზე ვისი გვარია ბატონობა? მათ რეჟიმისგან საკუთარი თავი უნდა დაეხსნათ, ან ოჯახის წევრი უნდა დაეხსნათ, ან მეზობელი, ან ნათესავი. განსაცდელში იყო ყველა და ნებისმიერი. ჩვენც რომ არ გავიხსენოთ, როგორ შეიძლება ეს განცდა ვინმეს დაავიწყდეს? ვისაც ოჯახის წევრი ან ახლობელი არ ყავდა საპატიმროში, მას ქონების წართმევით ემუქრებოდნენ. ღამის ნოტარიუსები ყოველთვის სტარტზე იყვნენ.
ქონებას მარტივი ჩუქების პროცედურით უფორმებდნენ ხელისუფლებას ან სააკაშვილის ნდობის მქონებირებს. ვისაც ქონებაც არ ქონდა, მას თავისუფლად შეეძლო სამსახური დაეკარგა. Машин კანონში ისეთი ცვლილებები შეიტანეს, რომელიც ნებისმიერი ადამიანის გაგდების უფლებას იძლეოდა. მოსამართლეებიც უკანონობას ვერ ხედავდნენ და გათავისუფლების შემთხვევებს დამსაქმებლებს უფორმებდნენ. ხელფასიც უნდა დაგემსახურებინა. დიახ, არჩევნებზე თითოეული ჩვენთაგანის ბედი წყდებოდა. ესეთი იყო პრაქტიკა. ბიძინა ივანიშვილი რომ არა, ეს პრაქტიკა 2012 წელსაც გაგრძელდებოდა. ციხეები ისევ მძევლებით იყო სავსე. ბიზნესს ისევ ატერორებდნენ. Самсахურის დაკარგვის შიში ისევ რეალური იყო, მაგრამ რეპრესიებმა ვეღარ იმუშავა. იმ წელს არჩევნებზე ორჯერ მეტი ამომრჩეველი მივიდა. ბევრი უცხოეთიდან დაბრუნდა, რომ ხმა ქართული ოცნებისთვის მიეცა. იმიტომ რომ იცოდნენ, თითოეული დღე ციხეში მათი საყვარელი ადამიანისთვის, მეგობრისთვის, ოჯახის წევრისთვის საბედისწერო შეიძლება გამხდარიყო. Თითოეული წუთი მათ სიკვდილთან აახლოვებდა. Ეს იყო სიკვდილსა და სიცოცხლეს შორის არჩევანი. Იყო თავისუფლებასა და ტყვეობას შორის არჩევანი. ხალხი ენდო ბიძინა ივანიშვილს. საკუთარი თავი გადაირჩინა. 2012 წლის 1 ოქტომბერს ყველაფერი შეიცვალა. ახლა უკვე განსხვავებული აზრის ქონა რეპრესიებს არ ნიშნავს. ციხეში ყოფნა წამებით სიკვდილს. არჩევნებში უკვე მიდიხარ არა როგორც მსხვერპლი, რომელსაც თავის გადარჩენა სურს. Арамед როგორც ამომრჩეველი, რომელსაც უფლება აქვს საკუთარი მომავალი აირჩიოს. ამიტომაც შეუძლიათ მოქალაქეებს სახლის ზღურბლის იქით გაიხედონ და საკუთარი და ქვეყნის მომავალზე იზრუნონ. 2024 წლის არჩევნები უკვე მომავლის არჩევნებია. თავი უკვე გადაირჩინა. ახლა მათ უკვე აქვთ მომავალზე ფიქრის ფუფუნება. ზუსტად იციან სად არ უნდათ დაბრუნება. როგორი მომავალი სურთ? Аба ერთი წუთით წარმოიდგინეთ, რა იქნებოდა ქართული ოცნება რომ არ ყოფილიყო. Амис წარმოდგენა სიურეალისტურ ხედვას ნამდვილად არ საჭიროებს. Იქნებოდა ის, რაც ერთხელ უკვე იყო. Внахეთ და ძლივს გავიარეთ. Сааკაშვილის რა ლექსიკაზეც გაიარა ჩვენმა ბედმა. Сейчас иерархи გამოსახერებელი иерархи უნდა იქნას გამოყენებული. Нуловани толерантულობა წვრმანი დანაშაულის მიმართ. Არანაირი პირობით საჭირო, ყველა ციხეში, ყველა ციხეში, ყველა ციხეში. Кахстан цецхли და ადგილზევე მოკლან, გაანადგურო. თქვენ აძირალებო მართლა. ჩემი ბძანებით, ჩვენი მერტფრენებიდან გაიხსნილი იქნა ცეცხლი. სულს ამოგხდით, სულს ამოგხდით მაგისტრის. მანდატი დედა მოთყან მე ქართველებისთვის. სავანტყოფიერი დინარ. საქართველოს პოლიციელებს, სპეცნაზელებს, ყველა არავითარ შემთხვევაში არ შეკითხდნენ ხელი. ორი გვამი მჭირდება, მომიტოვინეს ორი გვამი. ცო. კრიმინალ დიდი. ყველა ვინც სახელმწიფო სამსახურში მუშაობდა ერთ დღეში დაითხოვეს. მიზეზი არავისთვის აუხსნიათ. კრიტიკულად განწყობილი მედია ძალის გამოყენებით დახურეს. პირველად იბერია, ბოლოს იმედი. ყველა ვისი ქონებაც მოეწონათ პრობლემები შეუქმნეს და წაართვეს. ყველა ვინც განსხვავებულად ფიქრობდა გაანადგურეს. ყველა ვინც არ მოეწონათ ჩასვეს, მოკლეს, აწამეს. ბოლოს აგვისტოს ომშიც შეგვიყვანეს. გვითხრეს რომ ომის გაჩაღებაც შეუძლიათ. ამ გამოცდილებიდან შეგვიძლია ვთქვათ, ქართული ოცნება რომ არა, ახლა ჩვენც ომში ვიქნებოდით. ახლა ჩვენც გვეყოლებოდნენ ახალი ათასობით დევნილი, ათასობით დაღუპული მეომრები, მშვიდობიანი მოქალაქეები. სასტიკია ომი და კვალსაც დამანგრეველს ტოვებს. ქართული ოცნების პოლიტიკური ისტორია კი კონტრასტულია. ქართულმა ოცნებამ დაამტკიცა, რომ სერიოზული და სახიფათო გამოწვევებიც შეიძლება მშვიდად და მშვიდობიანად გადაწყვიტო. ქვეყანას აარიდო დიდი ომი. ეკონომიკური განვითარება აიყვანა ორნიშნა ნიშნულზე. თანაც ისე, რომ არც განსხვავებული აზრის შეგეშინდეს, არც კრიტიკული მედიის და არც არჩევნების, არც ოპოზიციის და არც კონკურენციის, არც მძევლები გჭირდება ციხეში, არც ამომრჩეველი გჭირდება შეშინებული და არც გამარჯვება გჭირდება სისხლიანი. 2024 წლის არჩევნებს ამიტომაც ქვია მომავლის არჩევანი. ჩვენ შეგვიძლია არ ვიფიქროთ ფიზიკურ გადარჩენაზე. უფლება და საშუალება გვაქვს ვიფიქროთ მომავალზე. მომავლის კეთება და შექმნა ახლა ჩვენი მოტივაცია. ის რომ დღეს სახელმწიფოს ამოსავალი წერტილი ადამიანია, ის რომ თქვენი ჯანმრთელობა და კეთილდღეობა სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნვის საგანია, ის რომ ერთად ვაბაშენეთ ქვეყანა, რომელშიც დაცული ადამიანის ყველა უფლება, აზრისა და სიტყვის თავისუფლება გვაქვს, გაჯანსაღებული სასამართლო, დამოუკიდებელი მედია, ხელშეუხებელი ბიზნესი და დემოკრატიაზე სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისცემაზე დამყარებულ ქვეყანაში თავისუფლად ცხოვრობ, სწორედ ის საშვილიშვილო მოსავალია, რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბერს ერთად ჩაუყარეთ საფუძველი. მოსავალი, რომელსაც მოუარეთ დიდი და მის შედეგებს კეთილდღეობისა და მშვიდობის სახით დღეს საკუთარ თავზე ვიმკითხეთ.
მომავალშიც ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის განვითარება და კეთილდღეობა ყველა თქვენთაგანმა საქართველოს თითოეულ მოქალაქემ საკუთარ თავზე იგრძნოს. დღეს ყველა თვალნათლივ ხედავთ, რომ ეს რადიკალური ძალა, მის გარშემო გაერთიანებული პოლიტიკური არასამთავრობო თუ მედია ორგანიზაციები უცხო ძალის ინტერესს ადარებენ და ცდილობენ, რომ საქართველო ომის უბედურებაში გახვიონ. ეს ძალა ნაციონალური მოძრაობა, ის უკვე წარსულია, რომელიც ბიძინა ივანიშვილი რომ არა, შეიძლება ჩვენი აწმყო ყოფილიყო. და ბიძინა ივანიშვილი რომ არა, შეიძლება ჩვენი მომავალიც გახდეს. ასეთი მომავალი კი ჩვენ არ გვინდა რომ გქონდეს.